გორში სტალინის სახლმუზეუმის სკვერის რეაბილიტაცია დაიწყო, თუმცა ტენდერში გამარჯვებული კომპანიის გარშემო ბევრი კითხვა არსებობს. როგორ მოიგო ტენდერი კომპანიამ, რომელსაც სამშენებლო სფეროში არავითარი გამოცდილება არ აქვს, რა ბედი ელის სახლმუზეუმთან მდებარე მრავალწლოვან ნაძვებს. პროექტის მიხედვით თანამედროვე ინფრასტრუქტურა ძველ გამწვანებას და ბაზალტის ფილებს შეიძინებს. სტალინის სახლმუზეუმი გორში 1937 წლიდან არსებობს, ბოლო ინფორმაციით კულტურის სამინისტრო მის სტალინიზმის მუზეუმად გადაკეთებას აპირებს. სტალინის სახლმუზეუმის სკვერის რეაბილიტაციას კვების პროდუქტების მწარმოებელი კომპანია ახორციელებს. ამის შესახებ ინფორმაცია შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. საჯარო რეესტრი ეს კომპანია დარეგისტრირებულია როგორც კვების პროდუქტების მწარმოებელი კომპანია, რომელსაც ვალდებულება აქვს და პროფილად აქვს აღებული სავაჭრო ობიექტებში პროდუქტების რეალიზაცია, რესტორნებში საქმიანობა, უკონკურენტო ასე ვთქვათ ტენდერში გამარჯვებული გამოვლინდა ეს გამოუცდელი კომპანია. ტენდერში კონკურენტის გარეშე გამარჯვებული კომპანია შპს ბოვანის რეგისტრაციის მისამართზე დღეს 19 არხის გადამყეფი ჯგუფი იმყოფებოდა. თუმცა გაუქმებული ქარხნის ტერიტორიაზე ამჟამად მხოლოდ დევნილები ცხოვრობენ. აგარადი იგი შპს ბოვანია. პიოც მე სვისეკ სიტყვე. აქ მხოლოდ დევნილები ცხოვრობენ და მოსახლეობამაც დაგვიდასტურა რომ აქ ხებოს მონდავარ ხოლოს რაღაცა. ამ დროისთვის მუზეუმის სკვერში, რომლის რეაბილიტაციისთვისაც გორის გამგეობამ 300,000 ლარი გამოყო, ძველი ქვების ამოღება მიმდინარეობს. პროექტის მიხედვით დაგეგმილია ნაძვების მოჭრაც. აქ არის ძვირფასი ბაზალტის ქვები, არის სხვადასხვა სამშენებლო მასალები, რომლის შეცვლა ხდება ბეტონის მასალებით და გაუკეველია სადმე აქვს ეს ბაზალტის ქვები. ციციკაშვილი ამბობს, რომ ადგილობრივი მოსახლეობისთვის მთავარი პრობლემა ინფორმაციის ნაკლებობა. როგორც სკვერის პროექტის ფოტოდანჩას, სახლმუზეუმთან ნაძვების ადგილას სკამების დადგმა და სარეკრეაციო ინფრასტრუქტურის მოწყობაა დაგეგმილი. გორელებს სიახლის მიმართ განსხვავებული დამოკიდებულება აქვთ. პროექტი არის კარგი, მე მომწონს, მაგრამ თუ კი ნაძვების გაკაფას დაიწყებენ, ჯერ შეისწავლონ ნაძვების მდგომარეობა. არის გასაკაფი თუ არა? გაკაფა არ მომწონს, ამას აქვს აერი და სტალინის სკვერის და მუზეუმის ბედიღვალთან დაკავშირებით ჩვენ კულტურის სამინისტროსაც მივმართეთ, სადაც გვითხრეს, რომ მინისტრის არ ყოფნის გამო ყველა კითხვაზე პასუხს რამდენიმე დღეში გაგვცემენ.